მე ის არ მიყვრს, რომ ნუმერ პირველად არ დაასახელეს დღესვე რა, გამიგებ. მამარდას მომავალ წელს ან იმის შემდეგ წელს დაასახელებენ ნუმერ პირველად რა. მაგრამ ის მიყვრს, რომ მეშვიდე დაასახელეს, გამიგე? იმიტომ რომ ჩემი ღმარწმენით მამარდაშვილზე უკეთესი 6 მეკარე არ არსებობს დღეს რა დედამიწაზე რა. შეიძლება 1-2 რაღაცეები ჯობია. Ale ეხლა ძალიან ისე თუ განვიხილავთ, გაიგე, მეკარის თამაშის რაღაცა კომპონენტებს დავუშვათ, ხო? შეიძლება რაღაცა წუნი მოეძებნოს ვიღაც სხვასთან შედარებით, რა, გამიგე? Და აქედან გამომდინარე, ვიღაცამ სხვა ამჯობინოს არ გამიკვირდება. ბუნებრივია, რომ ადამიანი რაღაც მომენტში იყოს ტენდენციური, მიკერძოებული, სუბიექტური, გაიგე, რა სიტყვას გინდა იხმარე რა. ამ თვალსაზრისით ჩემი ისევ და ისევ ვარაუდი, ხო? ის არის, რომ მამარდაშვილს რო ქონოდა კაი სეზონი ლივერპულში, თავისთავად ლივერპულის ფაქტორი და ინგლისის ფაქტორი დადებითად იმოქმედებდა და დაუშვათ 1-2-3 ადგილი წინ წაწევდა რა. აი ამ დონეზეა მისული ამ ოქროს ბურთის გამოკითხვის რაღაც, აი ეს ისინი რა ქვია, ნიუანსები, ხო ხვდები? აი ესეთი შეხედულება მჩება მე რა, მაგრამ ეს კიდევ ხაზგასმით უნდა თქვა, რომ ეს არის მხოლოდ ვარაუდი შეხედულება, რომელიც დაბიჭდილება, რომელიც შეიძლება კაც დაგჭირდეს აი შორიდან როცა უყურებ ამ ყველაფერს რა. ისე მე ვთვლი, რომ ნუ ახლა რა თუნდა ლაპარაკი რა, ძალიან დიდი პროგრესი აქვს ამ სეზონში. მამარდაშვილი რა თქმა უნდა იმსახურებდა უფრო მაღალ ადგილს ობიექტურად, იმიტომ რომ რაც არ უნდა ვილაპარაკოთ, რაც არ უნდა ვთქვათ ინდივიდუალურ თვისებებზე ვილაპარაკოთ, უბრალოდ ფაქტია, ხო, ჯიუტი ფაქტია, რომ ისეთი თამაშები ითამაშა უმაღლეს დონეზე რა, ხო, დავუშვათ იგივე ევროპის ჩემპიონატზე, იგივე იმაში რა ქვია, ესპანეთის ლიგაში, რომ ახლა დაფასებას იმსახურებს ეს ყველაფერი და აღიარებას რა, გამიგე? მამარდაშვილი დღესდღეობით კიდევ ვიმეორებ, არის იმ დონის მეკარე, უკვე ჩამოყალიბებული რა, ყველა თავისი კიდე დასახვეწი რაღაც ელემენტების გათვალისწინებით, არის იმ დონის მეკარე, რომელზე უკეთესიც 6 მეკარე არ არის დღეს დედამიწაზე ჩემი ღმარწმენით რა. აი ამის თქმა შემელია და ეხლა მესამეა თუ მეოთხეა თუ მეორეა თუ პირველია თუ მეხუთეა, ეგ უკვე შეიძლება რა თქმა უნდა იყოს რაღაცნაირი, თუნდაც კამათის საკითხი რა, კამათის თემა რა.